თქვენი ჩაფიქრებული ადამიანის ფიქრები, გრძნობები და მოქმედება თქვენს მიმართ, რას ფიქრობს, რას გრძნობს და რას მოიმოქმედებს ეს ადამიანი თქვენს მიმართ. ეს ადამიანი გრძნობს, რომ ურთიერთობაში იყო სირთულეები, გაუგებრობები, დისტანციაც კი. ახლა კი მასში დაიძრა ის სურვილი, რომ მოშორდეს აი ამ ტკივილს და გადავიდეს უფრო მშვიდ ენერგიებში. ფიქრობს, რომ თქვენთან ურთიერთობა შეიძლება იყოს მისთვის გამოჯანმრთელების გზა, გადასვლა ამ მძიმე ფაზიდან უფრო მშვიდ და სტაბილურ ეტაპზე. მას აქვს საკმაოდ ღრმა ემოციური და პოზიტიური ფიქრები თქვენს მიმართ. მას ნამდვილად სურს გულწრფელი სიახლოვე, სიხარული და ის შინაგანი სიმშვიდე. მაგრამ ამავდროულად ბოლომდე არ ამხელს ეს ადამიანი თავის ემოციებს. ეშინია გულწრფელად გამხელის ან უბრალოდ ჯერ კიდევ აკვირდება არსებულ სიტუაციას. მთლიანობაში ეს ადამიანი ფიქრობს ძალიან თბილად და დადებითად თქვენზე. მასში უკვე გაჩნდა პერსპექტივის, ჰარმონიის და ამ ურთიერთობით ბედნიერების სურვილი. მაგრამ ამავდროულად ის თავის გრძნობებს ბოლომდე არ გიმხელთ. თქვენი ადამიანი სერიოზულად აღიქვამს თქვენთან კავშირს, გრძნობს მოვალეობას თქვენს მიმართ, იმ მზრუნველობას და სიმყარეს, რაც მას სურს თქვენთან ურთიერთობაში და მასში არის ის სურვილი, მე ვიცი რა მინდა და ეს არის თქვენთან ერთად სტაბილური ყოფნა და ეს არ არის მისი ზედაპირული გრძნობა, ეს მისი ღრმა და გულწრფელი ემოციაა თქვენს მიმართ. ასევე გრძნობებით ძალიან არის ეს ადამიანი დატვირთული ის მომენტი, რომ თავს იკავებს და ბოლომდე არ ამხელს თავის ემოციებს ეს ადამიანი. ასევე გრძნობს, რომ ამ ურთიერთობას დიდი მნიშვნელობა აქვს, გრძნობს ასევე პასუხისმგებლობას. ძალიან ბევრს ფიქრობს ამაზე, იმდენად ბევრს, რომ ზოგჯერ ეს ფიქრები მისთვის მძიმე ტვირთივით არის. თქვენი ადამიანი ღრმად და სერიოზულად ფიქრობს თქვენზე და მისი გრძნობები არის რეალური და საკმაოდ ძლიერი. მაგრამ ამავდროულად ცოტა გადატვირთულია ეს ადამიანი ემოციურად. ხშირად მიდრეკილია ყველაფრის იდეალიზირებისკენ ან ზედმეტად ოცნებებში წასვლისკენ. ამ კავშირს თქვენთან ურთიერთობა მისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, უბრალოდ ვერ ახერხებს სრული სიმშვიდით და სიცხადით თავისი გრძნობების გამოხატვას. ეს ადამიანი მოქმედებას დაიწყებს მისი ემოციებით, მისი სითბოთი, რაც თქვენს მიმართ აქვს, ყურადღებით. მის ეს ქმედება შეიძლება გამოიხატოს შეტყობინებებში, ემოციურად უფრო გაიხსნება თქვენს მიმართ მზრუნველ დამოკიდებულებაში, ურთიერთობას დაარეგულირებს, სტაბილურ ნაბიჯებს გადადგამს და თუ ეს ადამიანი არ ჩანს თქვენთან, ეს ადამიანი აუცილებლად გამოჩნდება, გადადგამს ნაბიჯებს. შეიძლება ზოგჯერ იყოს ჩუმად, სიჩუმეში, მაგრამ ეს ნუ გაგაკვირვებთ, ეს არ იქნება მისი მხრიდან თქვენთან ურთიერთობაზე უარი, ეს არის მისი ფიქრები, რაც მას ახლა აქვს და ზოგჯერ უბრალოდ სჭირდება ამ ფიქრების დალაგება.